მოკლედ ჯაზიდან და მუსიკიდან რაღაც ისეთ ნახტომს ვაკეთებთ ცოტა უცნაურს, მაგრამ გადავდივართ ავტომობილებზე და მართვის მოწმობაზე და ჩვენი სტუმრები არიან ბატონი იმედა მაკასარაშვილი, მომსახურები სააგენტოს თბილისის სამმართველოს უფროსი და ქალბატონი ნანული სარაჯიშვილი, მსახიობი, მაგრამ ამ შემთხვევაში გამოცდილი მძღოლი. გამოცდილი მძღოლი და ქალბატონი ნანულის ურთიერთობა მანქანასთან დაიწყო მანქანის ჩაკეტვით. როგორც მახსოვს. ცნობილი ფილმი. ძალიან მაინტერესებს. საათაშორის ჩემი მანქანა იყო საკუთარი. და ნუ იმედია მაშინ არ ქონდა თქვენ. სისხლი გამიჩრულა მანქანა. იყო მართვის მოწმობა როგორ აქონდა. არ მანანას დროს. მანანას ვიხსენებ. ნამდვილად. არა, მაგრამ ტარება ვიცოდი. მართლა? კი, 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 ტარება ვიცოდი ბავშვობიდან 12-ის. გამიჩნდა სურვილი, არა, ქალაქში როგორ ვივლიდი, უიმოთ, რა ქვია, უპრავოთ. Права, როგორ ქართულად? მართვის მოწმობა. და როდის? აი, გეტყვით ახლა როგორ ავიღე, როგორც კი შემისრულდა ის ასაკი, რომ უკვე შეიძლება, მანამდე ვიცოდი ტარება, მაგრამ აი ახლა წინათ იყო ეს, ახლა აღარ არის. და წინათ იყო ეს, რომ აი თქვენ დამეთანხმებით, რომ ხალხს ქონდა მართვის მოწმობა. აიღებ, ჩემ ამხანაგებს. მართვის მოწმობა მაქვს, მაგრამ ტარება არ ვიცი. რა ადგილი ეს? საჩუქრად აღებული მართვის მოწმობა. ხო, რა ადგილი ეს მოწმობა მეუთხარი რა. იყოსო და ნუ ტარებას მერე ვისწავლიო და მე სანამ ძალიან კარგად არ დავეუკვი. ანუ გამოცდები ჩააბარეთ. რასაკვირველი აბა, გამოცდები ჩააბარე, იყო ერთი ამბავი. ხო და ის ცოტა თეორიულ ამბავში, როგორც სკოლაში. თეორიულ ამბავში ცოტა ეს რაღაც თეორიული რაც იყო, ცოტა იქ გამიჭირდა, მაგრამ მე რო დავჯექი ამ პრაქტიკაზე, ისე გავაჭენ, გამოვაჭენე, რომ მომწეს. ქალბატონ ნანული, ანუ თქვენი შემთხვევაში შემთხვევა იყო, როდესაც ჯერ კიდევ იმ დროს, ესე იგი, თქვენ ყველანაირი სტანდარტების დაცვით და წესების დაცვით აიღეთ მართვის მოწმობა, ხო? კი, კი, კი. და დღეს უკვე ეს აღარ ხდება, დღეს პირიქით აღარ ხდება, აღარ ხდება ისე, ხო? დაცვით, სრული დაცვით იღებს ყველა მოქალაქე. კი, ხოლო დავნა სტანდარტების დაცვით. ძალიან კარგი, ეს მოწმობა. თქვენ ამბეთ ამაზე და სიახლეზე რაც მართვის მოწმობას უკავშირდება. რანაბიჯები უნდა გაიარო. 14 წლიდან 14 წლის პირველი იანვრიდან მომსახურების სააგენტო საქართველოს მოსახლეობაში შეესთავაზა სიახლე, მოგიხსენებათ და მართვის მოწმობის პრაქტიკული გამოცდის ჩაბარება შესაძლებელი იქნება ავტომატურ გადაცემათა კოლოფის კონე მექანიკურ სატრანსპორტო საშუალებებზე. ანუ ის იმ პიროვნებას, ვისაც არ სურს ატაროს მექანიკური გადაცემათა კოლოფის კონე ავტომობილები, შეუძლიათ გამოცდა ჩაბაროს მხოლოდ და მხოლოდ ავტომატურ გადაცემათა კოლოფის კონე სატრანსპორტო საშუალებებზე და მის მართვის მოწმობაში გაჩნდება სპეციალური აღნიშვნა საერთაშორისო კოდის სახით. ეს არის 78 კოდი, რომელიც დაიმატება მართვის მოწმობის 12 გრაფაში და ის აღნიშნავს, რომ ამ პიროვნებას აქვს უფლება მართოს მხოლოდ და მხოლოდ ავტომატურ გადაცემათა კონტროლს. ანუ ეს რაც ახალი კატეგორია, რაღაც B კატეგორია. B კატეგორიის სახით იქნება. ოღონდ რას გავასარი. მაგრამ იმათ, ვისაც აღებული აქვს აქამდე მართოს უფლებები, იმათ ყველას უნდა ჩუნდება ჩვეულებრივად და ის B კატეგორია მოიცავს როგორც მექანიკულს, ასევე ავტომატურ გადაცემათა კოლოფს. ბატონო იმედა, მე არ მაქვს მართვის მოწმობა და მინდა ავიღო და აი რა ეტაპები უნდა გავიარო? რატო? არ მაქვს. იმისათვის რომ მართვის უფლება მოიპოვოთ და აიღოთ მართვის მოწმობა, უნდა მოგვიდეთ მომსახურების სააგენტოში, წარმოადგინოთ თქვენი პირადობის დამადასტურებელი მოწმობა, არ არის აუცილებელი ამ ეტაპში გაიაროთ ავტოსკოლა, თუ ხართ 18 წლის ასაკს მიღწეული. და ჩააბარო თეორიული გამოცდა შესაბამისი საფასურის გადახდის კვირის დამადასტურებელი წარმოადგენის შემთხვევაში. გამოცდის თეორიული გამოცდის წარმატებით ჩაბარების შემთხვევაში აბარებთ პრაქტიკულ გამოცდას, რომელიც ვადა გაქვთ ერთი თვე თეორიის გამოცდის ჩაბარებიდან პრაქტიკული გამოცდის ვადის ჩაბარება შესაძლებელი ერთი თვის განმავლობაში და თუ ამ ერთი თვის განმავლობაში წარმატებით ჩააბარებთ პრაქტიკულ გამოცდას, მოიპოვეთ მართვის უფლებას. და თეორიულ გამოცდას რაც შეიძლება თავიდან როგორც მახსოვს იყო 500 საკითხი და მე დაემატა დღეს არის 1500 საკითხების აოდენობა კი ეტაპობრივად იზრდებოდა. რამდენია? 1500. საერთოდ საკითხები რაც დამუშავებულია და თქვენ გახსოვთ ისე რამდენი ჩააბარეთ? 1100-ამდეა, 1090 სადღაც ეგრე. და რაც შეეხება თვითონ უშუალოდ გამოცდაზე, შეგვხვდებათ 30 საკითხი, 30 საკითხი და სწორად უნდა უპასუხოთ 27-ს, რომ თეორიული გამოცდა წარმატებით ჩააბაროთ. სამი შეცდომის დაშვების უფლება.
ანუ იყოლა საუბარი იმაზეც რომ არის ძალიან ბევრი ისეთი საკითხი შეტანილი და ისეთი ნიშნები რომლებიც თბილისში საერთოდ არ გვხვდება. თბილისში კი არა საქართველოს ტერიტორიაზე და ეს იმიტომ ხდება რომ ჩვენი მართვის მოწმობით შეიძლება საზღვარგარეთაც რა თქმა უნდა ჩვენ მართვის მოწმობას როდესაც გავცემთ არ გავცემთ მარტო იმიტომ რომ ამ მართვის მოწმობით მოქალაქეს საშუალება აქვს იმოძრაოს მხოლოდ საქართველოში. ჩვენი მართვის მოწმობა შესაძლებელია იმოძრაოს სხვა ქვეყნებშიდაც. ხოლო რაც შეეხება იმ ქვეყნ რომელიმე კონკრეტულ ქვეყანაში ქართული მარტო მოწმობით მოძრაობას ეს რეგულირდება თვითონ იმ ქვეყნის კანონმდებლობით. ხო, ზოგიერთ შემთხვევაში გადაბარება უწევთ. ან გადაბარება ან შესაძლებელია უპრობლემო 3-6 თვე გააჩნია ქვეყნებს ყოველ ქვეყანა თვითონ გასაზღვრავს უცხო ქვეყნის მართვის უფლებით რამდენი ხანი დაუშვეს მოქალაქის თავის ტერიტორიაზე. საქართველოში მაგალითად უცხო ქვეყნის მართვის უფლებით შესაძლებელია შემოსვლიდან 1 წელი ატარო მანქანა. ხოლო ამის შემდეგ 6 წლის გასვლის შემდეგ ან უნდა გადააბოროთ გამოსვლა და აი მოიპოვოთ ქართული გამოსვლა, ქართული მოწმობა, ან უნდა შეცვალოთ აუცილებლად ქართული მოწმობით უცხოური მოწმობა. გასაგები, მაგრამ ტურისტად როდესაც ჩავდიოთ, ერთი თვე შემიძლია ვიმოძრაო მარტივად. არის ბევრი ქვეყნები 3 თვე აქვს, 6 თვე აქვს და შესაძლებელია პრობლემა არ არის. თქვენ გახსოვთ თეორიული გამოცდა? ო თეორიული გამოცდა რამდენი საკითხი ჩააბარეთ? აი ეგ აღარ მასო. შევიცხადეთ 1000-ს. დაახლოებით 10 საკითხი იქნებოდა თქვენ პროგრამაში. ადრე ჩემ დროს ბილეთში 10 საკითხი იყო მაგ. ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ძალიან დიდი ვარ და აღარ მახსოვს ახლა ეს იყო ძალიან დიდი ხნისი. მაგრამ მე მახსოვს რომ აი თეორიულში ცოტა გამიჭირდა. რა საკითხები იყო გახსოვთ? ანუ მე გამოგადგათ ის რაც თეორიულში გაიარეთ. კი, როგორ არა, მე მთავარია ჩემს სურა იმას მიმახსოვრებდი, რა ქვია, ნიშნებს. აი ეს დახაზულები როა ეს რა არის, ის რა არის, ზოგი ეხლაც არ ვიცი, აღარ მახსოვს. მაგრამ ისე ხდება ხოლმე. და საერთოდ უნდა ვთქვა, რომ ძალიან ცუდი ორიენტაცია მაქვს. ისე და საერთოდ აი ვერ ვიმახსოვრებ იქ სადმა შევქვიო, სადმა გამოქვიო და ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კურიოზი არის და ეხლა მით უმეტეს მანქანით. Ну აი ეს და რამდენჯერ დამიწყია დიდი უზარმაზარი წრე, როცა შეიძლება იქვე სადღაც მიხვიდე. Ну აი ორიენტაცია არ მაქვს და ამ ახალ მაგზებმა თლათამრია. ეს მინდოდ ნანული ზესტა გადაულო დაკიდეო მაგაყინებენ ამ ხალხებს, რომ ამაზე საერთო ამიტომ ისევ დავდივარ ძველი. საგზაო მონიშნებს ჯობია ესე მივაქციოთ ყურად. როგორ? საგზაო მონიშნებს. ხო, მონიშნებს. ანუ მე როცა დავინტერესდი, ანუ მითხრეს რომ ხშირ შემთხვევაში ამ თეორიულ გამოცდაში ხდება საკითხები, რომელსაც არ შეხება არ აქვს, ანუ ვერ გამოვიყენებთ შემდეგ. აი რატომ არის? და გარდა იმისა, რომ ვერ გამოვიყენებთ. აი ესე მითხრეს მე. უამრავ ადამიანთან მაქვს ჩატარებული ერთხელ საპატარ გამოცდასავით რაღაც, როდესაც მეთან მაინტერესებდა. ისინი ვერავინ, ვისაც აქვს მართვის მოწობა ცოტა ხნის წინ აღებული, თუნდაც ერთი თვის წინ ვეღარ აბარებს ვერასდროს იმ გამოცდა, ან თეორიულ გამოცდას, რომელიც დევს ინტერნეტში. ანუ გამორიცხული ის არ რჩებათ, მიხვდეთ, რომ მე პრაქტიკაში ყოველთვის იყავი. შეიძლება ხო რაღაც მომენტში ვიღაც მომენტ ჩააბარო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი სტატისტიკა ესე გვიჩვენებს, ჩვენთან ამის გამოდის. ანუ ხდება მექანიკურად დააზეპირება იმისათვის, რომ გამოცდა ჩააბარო და მას შემდეგ. ორი არ მგონია, რომ ესე მექანიკურად დაიმახსოვრო და მე სადღაც 1 საათით დაიმახსოვრო და მე აღარ გახსოვდეს. ესეთი დამოსწორება, რა ვიცი, არ ამგონია რომ ვინმე ესე იზეპირებდეს. და რაც შეეხება ისეთ საკითხებს, რომელიც ვთქვათ, პრაქტიკაში არ გამოიყენება, ის საკითხები, რომლებიც დღეს ჩვენი თეორიული გამოცდაზე გვაქვს კანდიდატებისთვის, ყველა ეს საკითხი აღებული არის საქართველოს კანონიდან, საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების შესახებ. ასე რომ კანონში ისეთი რაღაც აღწერება, რაც გამოუსადეგარია და არ არის მისაღები საზოგადოების შესაბამისად ის პირდაპირ ყოველწლიურად ეს კანონი ეხლა უკვე იცვლება პარლამენტში. ანუ შეიძლება შეიცვალოს გამოცდის თეორიული გამოცდის საკითხებიც. არ ვერ გეტყვით ეს მომავლის საკითხია, ნახოთ როგორ იქნება და რანაირად. კანონი შეიძლება შეიცვალოს ეგ. მაგრამ კანონი შეცვლას უნდა დაველოდოთ. შეკითხვა შეიძლება. კანონის შეცვლაზე მიდის კი ბატონო მუშაობა და ახალი საგზაო მოძრაობის შეფასების შესახებ კანონი ეცოდნენ პარლამენტი იხილავს ამ კანონს და ეს საზოგადოებისთვის ცნობილია რა. შეკითხვა მაქვს. ბატონო პატრულო, მაგალითად მაგალითად დამკარგე მართვის მოწმობა. აი ამ შემთხვევაში რა ხდება, ეს მაინტერესებს. უპრობლემოდ შეგიძლიათ მოგზანდეთ მოსახურების სააგენტოს ნებისმიერ განყოფილებაში, სადაც ხდება მართვის მოწმობების გაცემა
და წარადგენთ შესაბამის საფასურის გადახდის დამადასტურებელ კვიტანს და აღადგენთ ქვეყნის მოწოდებას. ანუ ეს ჩაბარება ვთქვა თავიდან აღარ არის. არა, ჩაბარება თეორიული გამოსვლა პრაქტიკა არ არის. მადლობა პატრონს. ამჯერად მოსახურების სააგენტო. ანუ სტუდიაში მოდის შეკითხები, რეკავენო, ძალიან ბევრი შეკითხვა დაგროვდაო და ერთ-ერთი შეკითხვაა, რომ შეგვიძლია თუ არა ავიღოთ პირდაპირ ა კატეგორია ბეს გარეშე. დიახ, რა თქმა უნდა, შესაძლებელი არის ჩააბარებთ თეორიულ გამოცდას პირველი კატეგორიის. იგივე გამოცდა პარტება. პირველი, კი, პირველი კატეგორიის თეორიულ გამოცდას და შემდეგ პრაქტიკულ გამოცდას მოტოციკლზე. შესაბამის მოტოციკლზე და აიღებთ ა კატეგორიას. აუცილებლად უნდა იყოს ასაკს მიღწეული, ამ შემთხვევაში 24 წლის ასაკს. ეხლა რამდენი წლიდან არის, აი რამდენი წლიდან აძლევენ უკვე? გააჩნია კატეგორიებს, ანუ B პირველი კატეგორია, რომელიც მოიცავს კვადროციკლების და ტრიციკლების მართვის უფლებას, შესაძლებელია 16 წლის ასაკიდან აიღოს, თუ მომზადებულია პიროვნება. B კატეგორია ჩაოლებრივ შესაძლებელია 17 წლის ასაკიდან, თუ გავლილი აქვს შესაბამისი ავტოსკოლის კურსები ან სკოლაში გაიარა საგნად საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების წესები და ჩაოლებრივად B კატეგორია 18 წლის ასაკიდან შეუზღუდავად შეუძლია ნებისმიერ პიროვნებას აიღოს. C კატეგორიის აღება შესაძლებელი არის 21 წლის ასაკიდან, C1 კატეგორია 18 წლის ასაკიდან და D კატეგორია, რომელიც გაიცემოდა მანამდე 21 წლის ასაკში, ეხლა გაიცემა უკვე 24 წლის ასაკიდან. D კატეგორია მოიცავს სამგზავრო სატრანსპორტო საშუალებას. ბატონო იმედა, აი ამ სიახლის შემდეგ რაც უკავშირდება ამ ავტომატიკას, ხო არ გაიზარდა მომართვიანობა? ანუ უფრო მეტი მომართვაა მარშის მოწმობაზე და ხო არ გაიზდება ზოგადად ძღოლების რაოდენობა, ისედაც წევა არ არის ქალაქში და როგორც მითხრეს, ყოველდღიურად 200-300 მანქანამდე მანქანის გამბაჭება ხდება. ანუ რეალურად იზრდება და იზრდება. და ეს ხო არ გაზრდის ძღოლების რაოდენობა? საქართველოს ავტოპარკი იცვლება და ახალი მანქანები შემოდის, ეს კარგია. ის რომ ძალიან ბევრს არა, ახალი ემატება ცხრი შემთხვევაში. ძღოლის იცვლება, რა თქმა უნდა, არჩება, ხდება იმ უბრალოდ ის არჩანს, რაც იწერება და რაც გადის ამოდის ხმარებიდან. და ის რომ თქვათ მოიმატებს ან მოიკლებს, ეს შეჯერობით არ შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ 1 იანვრიდან იწყება ეს სიახლე, 1 იანვრიდან შედის ალაში, მაგრამ ფიქრობთ, რომ ალბათ გაიზრდება ნაკადი პირველ ეტაპისთვის, მსურველების ნაკადი, ვინც აქამდე თავს იკავებდა და მექანიკურ სატრანსპორტო საშუალებას, აი მექანიკურ გადაცემათაკლებს არ გამოდიოდა, ისინი ალბათ პირველ ეტაპზე ძალიან ხშირი იქნება მათი მომართვა. მაგრამ ჩვენთან როგორც ვიცი არ უკეთდებათ სანიშნეები, ან მართვის მოწმობას, როდესაც აქვს ახალი აღებული მცხოვოს ეს მართვის მოწმობა. სხვა ქვეყნებში ნიშნები უკეთდება, იმიტომ რომ ჩემი აზრით მხოლოდ პრაქტიკული გამოცდის ჩაბარება არ ნიშნავს იმას, რომ ძიმა არ არის ქვეყნები, რომლებიც თავში და კანონით განსაზღვრავენ თუ როდის შედის აბსოლუტურ ძალაში აი სათუ ის მართვის მოწმობა, მაგრამ თუმცა მართვის უფლებას როგორც კი მოიპოვებთ, უფლება გაქვს ატარო მანქანა. გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც 17 წლის ასაკში მოიპოვებ მართვის უფლებას, ამ შემთხვევაში შეზღუდვა არის. მაგალითად, იმ პიროვნებას არ შეუძლია იმუშაოს, ვთქვათ, ტაქსის მსხვერპლად, ან ატაროს მგზავრები ავტობუსის მსხვერპლად და ასე შემდეგ. რა ეს შეზღუდვები ჩვენთანაც მოქმედებს, მაგრამ გარკვეულ კატეგორიებს, ყველა კატეგორიას არ ეხება. ასე კი. ქაბატონ ნანულის არ შეიძლება ხარ დაუსვათ კითხვა გამძღოლებთან დაკავშირებით და არ ვიცი, იქნებ თქვენ ეს стереოტიპი დაამსხვრიოთ ახლა, რომელიც მაინც არის ჩვენ საზოგადოებაში. ხო, ისე გამძღოლებთან დაკავშირებით. მაგის მსხვერპლი ქალი მძღოლი მოვიყვანე. მაგრამ რომ არ ვიცი, დამეთანხმები თუ არა, მე ყოველ შემთხვევაში ახლა ნუ საკმაოდ ძალიან დიდი ხანია ვატარებ მანქანას და ქალები მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ატარებენ. აი ფრთხილად რაღაცა ქალებს ერთად ყოველთვის კარგად აკეთებს. აა თან ძალიან კულტურულად. აი ხა თქვათ მაშინ რატო გაჩნდა ეს стереოტიპი? კაცებმა გააჩინა. იმიტომ რომ კაცები ხარ ჩუმი. ეჭიანობენ კაცები. კარგად მოატარებენ ეჭიანობას. მე რამდენი სუქია რაღაც ეს შურთ რო აი ქალები რაღაცა რუზე არიან და თუნდაც მაგრამ შევხვდებით ისეთი კურიოზებს აი ქალებისგან და შობულს მაგალითად შეგვიზიან. კაცებისგან არა. არა, რა თქმა უნდა კაცების, მაგრამ უმეტესობა. უმეტესობა. აი სტატისტიკას თუ გადავხედოთ ჩვენთან ახლა იქ ესეთი რაღაცა თეორიულ გამოცდას ქალები აბარებენ იოლად, ან მამაკაცებს კი, მამაკაცებს უფრო უჭით ეს თეორიული გამოცდები, რაც შეეხება პრაქტიკულ გამოცდებს, აქ პირიქითა სიტუაცია. ქალბატონებს ცოტა უჭით და პირველსავე გამოცდაზე იშვიათია, დაახლოებით 10% თუ აბარებს.
ქალბა გამოსული. მე მგონი სტატისტიკებით მამაკაცებს შეკრიბა. გამოჩნდების ამბავი არ ვიცი, მაგრამ ახლა ქალაქში ხო მე სადავე ქალაქში რო დავდივარ, აი ყოველთვის ძალიან კარგად, ძალიან რა ვიცი, მე ატარებენ ქალები. აი ნამდვილად შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან ერთ. არა, ბევრია ძალიან კარგი. ძალიან ნერვებს. ძალიან კარგი მსმული, ქალბატონი. ძალიან და რატო? აი გაჩერდება. გზის დათმობასთან დაკავშირებითაც უბრალოდ კულტურები არიან ისინი. ხო, ლაპარაკიზე თუ მიცნო ვიღაცა, აა მანანა გენაც რაღაცა ისინი და გაიარე, მაგრამ საერთოდ ამ დათმობაზე ხო ლაპარაკი ზედმეტია. მე გააჩერებს აი ხა, განსაკუთრებით ახალგაზრდებს აქვთ ისა. მე ახალგაზრდები ძალიან მიყვარს და ყველაფერი, მაგრამ აი ამ მასთან დაკავშირებით აი ძალიან ნერვები მეშლება. გააჩერებს ესე ხო დგას აქეთ მანქანა, უნდა დადგეს ხო ამ რიგში. აი აქ წინ გაგიჩერებს და ელაპარაკება იმას. შედგახარ უკან, გახარდათ, გახარდა ელოდები. აი მე რამდენჯერ გადმოუხდი. ეხლა როდის დაამთავრებ შენ ძვირფასო ლაპარაკ, აი მე უკაცრავად მე როდის დაამთავრებ ლაპარაკს, რომ მე გავიარო. არაფერი, ნუ აბსოლუტურად აგძნობს იმას, რომ უკან შენ დგახარ რამდენი მანქანა დგავართ ველოდებით არები. ის ლაპარაკობს. აი ეს ძალიან ხშირი შემთხვევაა და მე ეხლა წინა ჩემ დროს ნუ 1 2 3 აი ესე ვეძახდი. 1 2 3 მანქანა თუ დადიოდა და ეხლა ისეთი ამბავია და ისეთი საცობებია და ნუ მოგეხსენებათ. ხო, ნანული თქვენ პატრულებთან როგორი ურთიერთობა გაქვთ? ალბათ გადასარევი, იმიტომ რომ როგორც კი ცნობენ, ამათ ყველაფერს პარტია. მიყვარს, გიждდები. გეხვევი ცუყარა, ძალიან მიყვარ ხარ. ისეთი საყვარლები არიან და ისეთი კარგები. საფუში არა მაქვს ეს გადაჭერი. გას ესე დადგა გვერდზე პატრი. მანანა აი მე ძამცხელა. შეიძლება ჩაი კიდე ხელი წავიდა. ზანტაში მე მაგა. აი მე ძამცია. ჩემი სეზონი არ გადა. ძალიან კარგი და ძალიან აი რა ვიცი არაჩვეულებრივი ისა ყავს პატრული, აი შემიძლია ვთქვა თამამად. სიცხის და სიცივის მიუხედავად ღვედი მაინც ვიხმაროთ. მოგვიგებია უსაფრთხოებისთვის. გამოვიდეთ, ძალიან დიდი მადლობა. აი ეს თემა მეტყობა ძალიან ინტერესი გამოიწვია მაყურებელს, იმიტომ რომ გვეუბნებიან რომ ზარები არ წდებაო და ერთ-ერთი კითხვა ასეთია, რა არის ის ქვედა ყველაზე ქვედა ზღვარი მოკლედ რა არის? ქვედა და ზედა ზღვარი ასეთია, აიყო მართვის მოწყობა. კი, აი ამაზე საგამქონდა საუბარი 16 წლის ასაკიდან B1 კატეგორია, რაც კვადროციკლისტრისკის გულისხმობს და 17 წლის ასაკიდან B კატეგორია, ჩვეულებრივ სუბუქი ავტომატიზებული. ზედაზღარი, ზედაზღარი არ არსებობს, განსაზღვრული არ არის კანონმდებლობით თუ პიროვნებას. ჯანმრთელობა უწყობს ხელს და მას შეუძლია. ზუზალია გამოშტერებული არ არის, შეუძლია. შეუძლია მანქანა და წარმოადგენს შესაბამის ცნობას, ამის დამადასტურებას არანაირი პრობლემა არ აქვს აიღოს მოწყობა. ანუ ნებისმიერ ასაკში შეიძლება ავიღოთ და რამდენჯერ შეიძლება გამოცდის ჩაბარება? გამოცდის ჩაბარების რაოდენობა შეზღუდული არ არის, ნებისმიერ დროს როცა შეიძლება მოგმართეთ ჩაბარდეთ გამოცდას, უბრალოდ წარუმატებლად ჩაბარებული გამოცდიდან ერთი კვირა უნდა იყოს გასული, რომ შემდეგ კლავ გამოცდილ არის ერთი გამოცდა. და ყოველ გადაბარებაზე არა არა მარტო ეგ არავს არ უშვაში არის აბსოლუტურად ახა მეწმუნეთ უბრალოდ არ უნდა შეუზღუდო ადამიანს ნებისმიერ დროს მოიპოვოს მართცოფლობა. რაც თავარია ეს ამ შეუზღუდოთ, მაგრამ უნდა გაიზარდოს ყველას პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ოდესაც ივარ პასუხისმგებლობის ნებას თუ გავზრდით და მსგავსი კულტურა დაუხვეწავთ კარგი იქნება. კიდევ ერთი შეკითხვა ყოფილა ალექს მაყურებლისგან, ადრე გამოსტაში არ იყო თუ არ ვწდები აღმართი და ეხლა არის. აღმართი როგორ? ანუ პრაქტიკულ გამოსტაში, რა ვიცი, რაც რუსთავში არსებობს პრაქტიკული გამოსტები ყოველთვის იყო და ეხლაც არის და იქნება. ანუ რამე ცვლილებები არის შესული და არანაირი ცვლილება არ განხორციელებულა ამ ხრივ და პრაქტიკული გამოსტის ჩაბარების წესი იგივე იქნება. რაც იყო. უბრალოდ დაემატება ავტომატურ გადაცემათა კოლოფიანი სატრანსპორტო საშუალებები და მათზეც იგივე წესით ჩაბარდება გამოსთა, რა წესით და ჩაბარდება მექანიკურზე. ესე იგი ყველაზე ძნელი, მე ასე მგონია, რომ აი აღმართში დაძვრა და გაჩერება ყველაზე ძნელი ჩემთვის ყოველ შემთხვევაში, რაც ისე კარგად მახსოვს. ფარაზის ხევი იყო ჩემი პირველი. ზოგს პარკინგი უჭირს. არა, მე ვთქარი, მე აქ ვერასდროს ვერავა. ლაპარაკის მოული მეთქი კიდე. ესე მეგონა, ხო, ნუ ხარ არ ვიცი ყოველთვის გონია რომ ძალიან ძნელია, მაგრამ
და ყველა ცოცხალი ყური გვაქვს გადაცემის ამ ნაწილში, იმიტომ მოდის და მოდის მაყურებლისგან კითხვებია. სისხლის ჯგუფი შევიდა ახალი მართვის მოწმობაში, სასწაულს. სისხლის ჯგუფი წერება აღნიშნა დაემატა ჩვენს მართვის მოწმობებს. ეს გვჭირდება ძირითადად, იმიტომ რომ დროზე იყოს აი პრემიზე ჯვარი წერია. კი, ავარიის შემთხვევაში განსაზღვრული ამათოვენ პიროვნებას სისხლის ჯგუფი აქვს და დროზე აღმოუჩინოს სასამედიცინო დახმარება დაზარალებულ პიროვნებას და რა ვიცი აი ზოგადად იყო მოთხოვნა საზოგადოების მხრიდან და გავითვალისწინეთ და ჩავწერეთ ეს სისხლის ჯგუფი. და ძველი მართვის მოწმობა ვისაც აქვს შეუძლია რომ გადაცვალოს ის ახალში. ძველი მართვის მოწმობა შესაძლებელი აუცილებელი არ არის სავალდებულოს არ წარმოადგენს. ძალას ინარჩუნებს იგივე ძალით რა ძალით დავადდაც არის გასამული მართვის მოწმობა და სრულის შემთხვევაში შეგიძლიათ მოგმართოთ და აიღოთ ახალი მოწმობა. ანუ ძველი მართვის მოწმობა თქვა და აი 60-იან წლებში მართვის მოწმობა მოსაც შე არ გაზრდისვა და ეს პრეზიდენტის ანაბულებით არის განსაზღვრული და 2018 წლამდე ინარჩუნებენ ძალას კი. და სად უნდა მოხდეს ამ მართვის მოწმობების გადაცვლა? მომსახურების აგენტოს, შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების აგენტოს ოფისებში შეგიძლიათ მოგზაურობა. და არის ფასიანი როგორც ვიცი. კი, 15 ლარი ჯდება მართვის მოწმობის შეცვლა. შეცვლა. კი ბატონო. კი ბატონო, არის კიდევ კითხვები, კიდევ რეკავს მაყურებელი. აი რეკავს კიდე. აბა რა ყველა საინტერესო. ფერთა ახმის ტესტთან დაკავშირებით რეკავს მაყურებელი, ოღონდ კითხვა ჯერ. ცოტა ფერთა ახმის ტესტთან. პირველ ეტაპზე, როდესაც პიროვნება გამოდის თეორიულ გამოცდაზე, შეუძლია ჩააბაროს ფერთა ახმის ტესტი, ეს სამი კითხვისგან შედგება და თუ ამ ტესტს ჩააბარეს, არ არის აუცილებელი წარმოადგინოს ჯანმრთელობის დამადასტურებელი დოკუმენტი, რასაც ადრე ფსიქოსებს ახდენ ცნობა, სამედიცინო ცნობა. და ამ ტესტ თუ გაივლის, წარმატებით ჩვეულებრივად დაშვებული იქნება თეორიულ გამოცდაზე. თუ ის ვერ ჩააბარეს ამ ტესტს, ამის შემდეგ უკვე ვაგზავნით სამედიცინო დაწესებულებაში, რათა წარმოადგინოს ცნობა ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. ამდენად ვარგისია მართვის უფლების მოსაპოვებლად. ქალბატონ ნანული, რა მანქანას მართავთ და არის თუ არაო მანქანა, რომელიც გინდათ, რომელზეც ოცნებობთ? როგორ არ ვოცნებობ, რაზე ვოცნებობ, იცით, ეს არ ვიცი ვისი ნათქვამია, არაჩვეულებრივი, ყველაზე კარგი მანქანა არის ახალი მანქანა. ერთადერთი მანქანა, ერთადერთი მანქანა, ნუ ბევრი მანქანები გამოიცვალა. კარგი ახალი 21 ახლა. ხო. აბა, ხო და ბევრი მანქანები გამოიცვალა და სხვათაშორის ნუ ახლა ფინანსებთან დაკავშირებული ყველა ნახმარი დასაკვირველი ახალი მანქანა. ერთადერთი თეატრში დაგვირიგეს მაშინ კომუნისტების დროს ეს თეატრი არიგებდა ხოლმე და შემდგომ ახალი მანქანა. ეს იყო რა? მოსკვიჩი. აუ 400 სისხლი გამიშრო. მოვდივარ და აბა და გაჩერდება ჯორივით. ნუ რაღაცა საშინელება, აი რომელიც გარიგებაშია გადაღებული ჩვენ მანქანა, ახალი გამოყვანილი მყავდა სხვათაშორის და წავედი გადაღებაზე. მოკლედ ეს რეკვიზიტებად არიგებდა ეს მანქანა. ეს გაჩერდება, დადგება ეს მანქანა ამ დროს მოდი. რერერე, სტოძენაცეც გადააყენეთ, გადააყენეთ, მაგრამ გადმოცვიდება ეს დაცვა შევარდაძის მიაგორებენა. ეხლა უკან მოდი, იხო გაიარა. ახლა უკან წამოვიდა. რერერე 112 გადააყენეთ, გადააყენეთ, კიდე გამოვარდები. ნუ საშინელი დღეა, ახალმა მანქანამ. ეს იყო რაღაცა საშინელი, ჩემი რა ვიცი მე. კიდე რამ ჭუიდან გადამაყენა და მე ეს მე და კახის ქონდა. კავსაძეს, იმიტომ რომ თეატრში რო დარიგე და მე და კახიმ გამოვიყვანეთ და სულ აღებდი კახის მანქანას, რომ ჩავიდე თეატრში ეზოში. გეშლებოდა. მეშლებოდა ხო? აი. არა. დავა ტიჩი მანქანას არ არის. ზედიდა. ნუ ამ ბიჭებმა მოახერხეს კაცებმა. მაჯანიშვილის თეატრშიც ასევე ამირან ბუაძეს იმარა, ო, გადასარევა და ყველა მოიწილა. გაყიდა სულ ყველა მე მე ნუ თანხებთან დაკავშირებული რომ ვერაფერი ვერ მოვახერხე და დავრიგინებდი ამ მანქანის ბოლოს როგორც იქნა მოვიშორე ერთხელ გამომეკიდა ისა რა ქვიან პატრული და გამაჩერა მაშინ ის იყო რა სცენა ქალბატონი ნანული მოსკვიჩი თუ კამპატრული და ის გადას ვერის ვერის დაღმაზე ზუსტად და რა არისო კაცო შენო ისო რა ქვიანო რა დავაშავებეთ ხე არ დამირღვევი არაფერი და ხო და ეხლა მინდაო კითხო შენო ისო რა ქვიანო რა არის ამ მანქანით დადრიხილებო ვერ გამოცვალეო მანქანაო შენ მაქ მარმა ვერ გიყიდაო და
მე ვფიქრე, მე ვთქარი ალბათ შეგეშალეს, მე ქმარი არ ამყავს, არც ყოლია მეთქი და მიტო, კაცო, მიტო და გუგა პიპინაშუზე მეუბნება. იმას ვიცხარი, თავი გაჭირებია, თავი შეერულია, თქვა. მე რა უნდა გამოვიცეს, რომ მას ვიცე ძალიან ბევრი კურიოზები მქონდა და ამ წუთში მყავს ნისან მარტში. პატარა მანქანაა და ეკონომიური ეკოლოგია. ეკონომია და საინტერესო ისე ყველაზე მეტად რომელი ტესტი უჭირთ ხოლმე, როგორც პრაქტიკულში, ისე თეორიულში. ან თუ არსებობს სტატისტიკა, სადიჭრებიან ყველაზე მეტად ხო ასაკეთებს. აი პრაქტიკულთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ როგორც ქალბატონ ანანული აღნიშნა, ბევრი სუსტი წერტილია აღმოაცე მანქანის დაძრა და აი უკუსვით გარაში მანქანის დაყენება. ეს ყველაზე ხშირად მან დაჭრები. უკაცრავად, სად შეიძლება ვნახოთ ეს თეორიული საკითხები, სად შეიძლება მოემზადოთ, ანუ მომსახურების აგენტოს ვებგვერდზე შეგიძლიათ შეხვიდეთ და იქ არის თეორიული გამოცდის ტესტი და მოემზადოთ თვითონზადებით, შეიძლება გამოხვიდეთ შემდეგ თეორიულ გამოცდაზე. კი ბატონო. კეთილი. ძალიან დიდი მადლობა, რომ ეყავთ. დიდი მადლობა თქვენებს მოწვევისთვის. იმედია გარკვეულწილად ავაკმაყოფილეთ მაყურებლის მოწმოყვარეობა. და მართვის მოწმობაც საჩუქარია და ჩვენს გავაგრძელებთ უკვე ახალ საახალწლო საჩუქრებზე. საუბარს ახლა კი რეკლამის დროა.